გამარჯობა ეთერში დღის ამბები 4-ზე მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე ჩვენ დღის ამბებში 2-ზე გიყვებოდით სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ როცა გურამ რჩეულიშვილი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლდა მოსამართლე შოშიაშვილის გადაწყვეტილებით სენტპოინტის საქმის ბათუმის მაგნოლიას ეპიზოდზე ბრალდებულს აღკვეთი ღონისძიებას 30,000 ლარიანი გირაოთი შეეცვალა გურამ რჩეულიშვილს დაევალა ჩააბაროს პირადობის მოწმობა და პასპორტი და თქვენ ახლა ხედავთ კადრებს როგორ დატოვა Данис Сапатимро. Мама мелодева савантхофуши, швили мелодева сахши, რომელიც არ მინახია. Да равици, дейта цихеши да ძალიან ბევრი პრობლემა მაქვს მოსავალი. Да, და მოსამართლის დღევანდელ გადაწყვეტილებას. საერთოდ მე თავს უდანაშაულოდ ბევრი სხვადასხვა კონტექსტია, შეიძლება იქ პოლიტიკურიც არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს უბრალოდ ყველა თავ ხარეს აქ თავის სიმართლე. ესე ორ სიტყვაში ამას ვერ ჩამოვაყალიბებ. ჩვენ მხარესაც დაზარალებულების მხარესაც, ამიტომ სხვათ ესე პოლიტიკურ კონტექსტში ამას ვერ გავიგე. რა შეიძლება დღეს ახონდა ადგილი ამაზე რომ არ ქონდა ადგილი რამოდენიმე მოვლენა როგორც იყო ომი კრიზისი შემდგომ რამოდენიმე მართველი კომპანია ერთობლიობაში მოიტანა ის შედეგი რაც გვაქვს მაგრამ მე ხა გამოვედი არ ამაქვს იმის ფუფუნება რომ არ ვინმეს დავეჯინო ათ რამე დავთმო აუცილებლად გამოსავალს ვიპოვით აი ეს გამოსავალი იქნება რაც თავარია ჩემთვის პრიორიტეტი დედა ჩემია დედა ჩემის გამოსვლა, მაგრამ დაკავშირებული მაქვს და გაიგივებული მაქვს დაზარალებულების დაკმაყოფილებასთან. ამიტომ ამ ორივე პრობლემას ერთად მოვაგო. ჩამოგეხოთ პასპორტი მოსამართლის გადაწყვეტილების სამწუხაროდ. მოწევა არამხოლოდ კლავს, არამედ გვაღარიბებს და გვაჯარიმებს. 85 მომხრე არც ერთი წინააღმდეგი. კანონპროექტი პირველი